ექიმები პაციენტებს ბრენდირებული დასახელების, კონკრეტული სააფთიაქო ქსელის მედიკამენტებს ვეღარ გამოუწერენ. ჯანდაცვის სამინისტროს რეფორმის თანახმად მედიკოსი ვალდებულია გენერიკული დასახელებით იაფი და ხარისხიანი წამალი დანიშნოს. კანონდამრღვევები დაჯარიმდებიან. რას გულისხმობს რეფორმა და როგორ აფასებენ სიახლეს სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები და მოქალაქეები? გიორგი ბაღანაშვილი დაინტერესდა. ექიმები პაციენტებს მედიკამენტებს გენერიკული დანიშნულებით უწერენ, რაც იმას ნიშნავს, რომ აფთიაქში ფარმაცევტი ვალდებულია მომხმარებელს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული პოზიტიური სიიდან სამი ყველაზე იაფი და ხარისხიანი წამალი შესთავაზოს, რომლის შემდეგაც თავად მოქალაქე გადაწყვეტს, რომელი წარმოებისა და ქვეყნის მედიკამენტი შეიძინოს. რეგულაცია სახელმწიფოს მიერ მკაცრად კონტროლდება და დარღვევის შემთხვევაში აფთიაქი ჯარიმდება პირველად 500 ლარით, მეორე შემთხვევაში კი საჯარიმო სანქცია 1000 ლარით განისაზღვრა. ჯანდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ რეფორმის მიზანია მედიკამენტებზე ფასების შემცირება და მაღალხარისხიან წამლებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა. გურჯაანში კახეთიონის ექიმის განმარტებით რეფორმა საკმაოდ დროული იყო. მისი თქმით, სააფთიაქო ბაზარზე სიტუაცია მკვეთრად გაუმჯობესდება. ელექტრონული რეცეპტების სისტემა ძალიან ბევრი წლებია დანერგილია ევროპის ყველა ქვეყანაში და იქ ელემენტარულად მაგალითისთვის გეტყვით, ანტიბიოტიკის შეძენა ასე რეცეპტის გარეშე არავის არ შეუძლია. მხოლოდ და მხოლოდ უნდა იყოს ექიმის მიერ გამოწერილი ელექტრონული რეცეპტი. გამომდინარე აქედან ძალიან კარგია და მივესალმები ამ რეფორმას. გამომდინარე იქიდან, რომ უკვე წამოვიდა ძალიან ბევრი რეზისტენტული შტამები, რომლებიც ანტიბიოტიკების მიმართ გრძნობიარენი აღარ არიან, ანუ პაციენტები, რადგან თვითონ მეზობლის რჩევით, ახლობლის რჩევით სვავენ მედიკამენტებს, ანტიბიოტიკებს, შესაბამისად ამ დაავადებისგან განკურნება აღარ ხდება, ხდება რეზისტენტობის ჩამოყალიბება და გაქრონიკულება. ამიტომ პაციენტი აუცილებლად უნდა მიდიოდეს მხოლოდ და მხოლოდ ექიმთან და არა მეზობელთან იმის არჩევად, რომ მან დანიშნოს ანტიბიოტიკი იქნება თუ მეორე ჯგუფის სხვა მედიკამენტი, და მხოლოდ და მხოლოდ ამ დაწერილი რეცეპტის საფუძველზე მოხდეს შეძენა აფთიაქში. გენერიკული რეცეპტი ეხება თურქეთიდან შემოტანილ მედიკამენტებსაც. ფარმაცევტმა მომხმარებელს მეზობელი ქვეყნიდან იმპორტირებული წამლებიც უნდა შესთავაზოს. პრემიერ-მინისტრის განმარტებით ეს გადაწყვეტილება დაეხმარება უკვე დაწყებულ პროცესს თურქეთიდან მედიკამენტების შემოტანას. გურჯაანში გამოკითხული რესპონდენტების განმარტებით სიახლეს მიესალმებიან და ამბობენ, რომ სააფთიაქო ქსელებში სასურველ მედიკამენტებს უკვე თავად არჩევენ. მათი აზრით ეს პროცესი ზვირიანი წამლების გაიაფებასაც შეუწყობს ხელს. მე უკვე მომხმარებელი ვარ მაგის, იქ საალერტოც და იანუმეცაც ხმარობ ორივეს და ორივე ვიყიდე იაფად. აი თურქული მედიკამენტებს და ჩვენ საკეთებს მას. ხო, იმიტომ რომ ძალიან დიდი განსხვავებაა ფაში და ის ძალიან რთულია, 145 და 160 ლარის მიცემა ერთ მედიკამენტში, როცა შეგიძლია 26 ლარად იყიდო იგივე. ფენი აზრით თურქული მედიკამენტების შემოსვლა არსებულ მედიკამენტებსაც ხო არ გაიაფებს, რომელიც ძვირიყო და აი კონკურენცია როა? არ ვიცი, თუ შეიძლება გაიაფოს, ეს დამოკიდებულია შემომტანზე. ხარისხია მთავარი, რომ ხარისხი იყოს და თუ კი ხარისხი იქნება, თუნდა აქ იყოს და თუნდაც თურქეთიდან იყოს შემოსული, ჩვენთვის სულ ერთია. ისეთი მედიკამენტებია, რომელიც ძალიან ძვირია და დაიაფტა და ამაზედაც მადლობლები ვართ, რომ ხელშესაწყდომი არის. როგორც 100 ლარი და 200 ლარი და 10 ლარად და 20 ლარად იყიდიან, ძალიან სასიამოვნო და კარგი არის და დაეხმარებიან ამით მოსახლეობას. აი თქვენ რომელს გაკეთებთ არჩევანს? გამოცდილზე რა თქმა უნდა, მაგრამ იაფი, იმიტომ რომ არა გვაქვს ჩვენ ისეთი ქვეყანა, რომ ვიყვნეთ ისინი ფინანსურად ძლიერები. კენი ეს იაფი მედიკამენტები ძვირიანის დაიაფებასაც ხარ შეუწყობს ხელს კონკურენცია რომ? რა თქმა უნდა, ძალიან არ ვეკვევი მე ხლა ხარისხში და ვეყნობი ექიმს და იმას დაბა რა ვთქვა, ხარჯზე შევეკითხები და ისე გადავწყვეტა ბაბა. ანუ ექიმთან კონსულტაციას გამირჩევი? რა თქმა უნდა და აფთიაქართანაც აუცილებლად. მე რამე წამლებსაც ყიდულობდი ექიმიდან დანიშნული, ისე იმ წამლებს ვიყიდი. ექიმთან გამივლით კონსულტაციას და ის კონსულტაცია ექიმთან და იმის მიხედვით ყიდულობ, თორე ისე ზეპირათაც უნდა ვიყიდი. რეცეპტი, რომელსაც ექიმი ელექტრონულად გამოწერს, სისტემას გადაეცემა და ყველა აფთიაქში თანაბრად დაინახავენ. თუ კონკრეტული სახის მედიკამენტი რომელიმე აფთიაქში არ იქნება, პაციენტს შეუძლია სხვა ქსელს მიმართოს.